დედამ ერთხელ წითელ ქუდა გააგზავნა ტყეში. ბებიასთან მიდიოდა კალათით ხელში. ახალგაზრდას ამშვენებდა წითელი ზმანი. კაბის ქვეში დანუჩანდა ლამაზი ტანი. წითელ ქუდას ბებიასთან მიჰქონდა პლანი. იქნებოდა ასე სადღაც 20 ტარიანი, ვინც ნაპასი გამოარტყა დააჯინა ტრაკზე. ზოგი ტუალეტში გარბოდა, ზოგი თიჯდა ტანკზე. მაშინ ტყეს აკონტროლებდა დიდი რუხი მგელი. ის ყოფილა ბოროტი და დაუნდობელი. პრესტუპნიკი ავაზაკი ნარკომანი მკვლელი. ბავშვობიდანვე აიღო ცხოვრებაზე ხელი. წითელ ქუდას დანახვაზე მიიმალა ჩუმად. იფიქრა გადაყლაპავდა გოგონა სუმად. მაგრამ უეცრად იდეა მოუვიდა თავში. ბებოსთანაც მიმაცილებს სულელი ბავშვი. გამოვიდა მიესალმა გოგონას ნაზად. მისი ოქროს ტკბილები ანათებს ლამაზად. წითელ ქუდაც არ დაიბნა, არ შეიტყო შიში. მგელი ზურგს უკან გალანძღა გაუღიმა პირში. მერე იცით როგორც ხდება აურია გზები. გამოცდილებას დაეტყო ბოროტი წლები. თვითონ მოკლე გზით წავიდა წითელ ქუდას შორით. მგელი მიდის ოთხი ფეხით, გოგო მიდის ორით. მგელი პირველი მივიდა და გააღო კარი. სირბილისგან დაღლილია არის როგორც მკვდარი. კარებში რომ შევიდა დაინახა ბებო. ბებოს ბალიშის ქვეშ აკაემი ედო. ვერ მოასწრო გადატენვა უღალატეს წლებმა. ავტომატის შიში არ იციან მგლებმა. დაიჭირა და ბებია გადაყლაპა წამში. ბებოს კბილის პროთეზი ჩააგდო ჯამში. გაიკეთა სათვალე და დაიფარა ქუდი. ასე მოიქცეოდა ყველა სხვა ქურდი. მოთმინებით დაელოდა წითელ ქუდას მოსვლას. მგელი დროში იწვევოდა ვერ ასწებდა მოფსმას. აი როგორც ყველა მიცი შემოვიდა ბავშვი. ეს საიდანღაც მეცნობა გაუელა თავში. ვერ მიხვდა რომ მგელი იყო ჩამოართვა ხელი. მგელს მებერის სახე აქვს და მოძრაობა ნელი. რატომ გაქვსო თვალები ასე ძალიან დიდი? მგელი ოფში გაიწურა გადაეკრა ბინდი. კარგად მინდა დაგინახო ჩემო წითელ ქუდა. მოიწიე ჩემთან ახლოს ჩემო თოვლის გუდა. მგელი გოგოს ბებიას ძალიან წააგავდა. თვალებში წირპლების გარდა დაღლილობა ჩანდა. როგორც იქნა წითელ ქუდა ჩაეხუტა მგელს. მგელმაც არ დააყოვნა არ ფიქრობდა ბევრს. დაუნდობლად გადაყლაპა გოგონა მგელმა. წითელ ქუდას ბღავილი ტყემ გაიგო მთელმა. მგელმა გარეთ გაიხედა ტყიდან რემბო მორბის. მონადირის ფორმაშია თვალები აქვს ორბის. მგელმა ბებოს აკაემი გადატენა წამში. მონადირეს დაუმიზნა გასიებულ თავში. მონადირე არ დაიბნა გაისროლა მისკენ. მერე სწრაფად გადაგორდა დასამალად ხისკენ. ტყვია თურმე მგელს გაარტყა გაუხრიტა ტყავი. მგელი ძაღლივით კი არა კატასავით კნავის. გამარჯვებული მივიდა და გაუჭრა ღიპი. შიგნით ორი ქალი ნახა გამოყლევდა ტიპი. ილაშკაცა დაეხმარა ამოწია რემბომ. ღნევში ამოვლებული გოგონა და ბებო. ეს საშიში ისტორია დავამთავრე ტკბილად. ახლა ყველამ დაიძინეთ ლოგინებში თბილად. წი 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 წითელ ქუდა კაიფში გაიგუდა მხიარულია..